Კარგი მეგობრებო, მაშინ ჩვენ დღის წესრიგში გვაქვს ერთი საკითხი. ეს არის ინფორმაციის მოსმენა გვაქვს მეცხრე მოწვევის პარლამენტის წინა 2017 წლის საშემოდგომო სესიის პერიოდში ჩვენი პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის მიერ გაწეული საქმიანობის შესახებ. მოხსენებელი არის საბიუჯეტო ოფისის ხელმძღვანელი ქალბატონი თათია ხეთაგური. ეს ჩვენ წინა კომიტეტზე გქონდა დღის წესრიგში, მაგრამ სამწუხაროდ საპენსიო დაგროვებითი პენსიის საკითხი დიდი მოცულობით იყო და ვეღარ მოვასწარეთ, ამიტომ გადმოვიტანეთ. ეხლა რეგლამენტი გვაქვს დაახლოებით 1 საათი, 50 წუთი და ამ ხნის განმავლობაში უნდა მოვასწროთ, იმიტომ რომ სესია იწყება. ამიტომ ამ დროის განმავლობაში ვიმუშაოთ, რამდენი წუთის თქვენ დაგჭირდებათ, მითხარით, რამდენი ხანი გინდათ თქვენ? 20 წუთის განმავლობაში თქვენ, მე 15-20 წუთი კითხვებისთვის და დანარჩენი პასუხებისთვის რა. აი ამ რეგლამენტში ვიმუშაოთ და ასე გავაკეთოთ რა. აბა გისმენთ ხალბატონო თათია და მე კითხვები ვისაც დაგჭირდება. მოგესალმებით, პატივცემულო კომიტეტის თავმჯდომარე, პატივცემულო პარლამენტის წევრება. წარმოგიდგენთ წერილობით ინფორმაციას, რომელიც ვალდებულებაც გაგუჩნდა რეგლამენტში შეტანილი ცვლილების შესაბამისად და რომელიც ეხება საშემოდგომო სესიის განმავლობაში პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის მიერ გაწეულ საქმიანობას. აქვე გვინდოდა რომ მადლობა გადაგვეხადა კომიტეტის თავმჯდომარისთვის და კომიტეტის წევრებისთვის გამოყოფილი დროისთვის, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პლატფორმა ჩვენთვის კომიტეტის წევრების მოსაზრებების მოსასმენად. ყველა გამოთქმული შენიშვნა და მოსაზრება აისახება ჩვენს სამოქმედო გეგმაში, ან ნაწილობრივ შევეცადეთ, რომ გარკვეული გამოწვევები უკვე აგვესახა, რომელიც წარიდგინება ჩვენ სამეთვალყურეო საბჭოს და ვიმოქმედებთ ჩვენი სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებების შესაბამისად. ანუ წერილობითი ინფორმაცია უკვე არის წარმოდგენილი, მე უბრალოდ ყურადღება გავამახვილებ მანდატიდან გამომდინარე რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე, რომელზეც იყო ორიენტირებული ჩვენი საქმიანობა საანგარიშო პერიოდის განმავლობაში. პირველი საკითხი ეხება ეს არის პროგნოზირების ნაწილს, მოგეხსენებათ ჩვენ გვაქვს ვალდებულება მაკროეკონომიკური პროგნოზების მომზადების, რომელსაც ვამზადებთ მთლიანი მაკროეკონომიკური ჩარჩოსთვის და წარმოადგენს ალტერნატივას მთავრობის მიერ წარმოდგენილი საშუალოვადიანი ფისკალური გეგმისა. და გარდა ზემოაღნიშნულისა 2017 წლის მეორე კვარტლიდან ჩვენ დავიწყეთ მშპ-ს კვარტალური პროგნოზების მომზადება, რომელიც რეალურად კვარტლის დასაწყისიდან გარკვეული პერიოდის განმავლობაში მიეწოდება პარლამენტს. გარდა ამისა, რაც მინდა რომ აღვნიშნო, მთლიანი მაკროეკონომიკური პროგნოზირების მოდელში, ანუ მთავარი გამოწვევა ინსტიტუციური, რომელიც გვაქვს, ეხება ფისკალური პროგნოზების ერთ ნაწილს, კერძოდ ხარჯვითი ნაწილი გათვალისწინებული არის მოდელში ეგზოგენურ ცვლადად. ეს იყო ძირითადი გამოწვევა, ანუ გასული 2 წლის განმავლობაში, რა პერიოდის განმავლობაში ამ პროგნოზებს ვამზადებთ და ჩვენ ამ მიმართულებით ჩვენს ანალოგი ინსტიტუციასთან ერთად, რომელიც არის დიდი ბრიტანეთის საბიუჯეტო პასუხისმგებლობის ოფისი, 2017 წლის ივნისიდან დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, გვქონდა გარკვეული გამოწვევები მონაცემების მიღებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პროგრამების დონეზე პროგნოზირება არის მოითხოვს გარკვეულ მონაცემთა ბაზას, თუმცა პირველადი სამუშაოები ამ კუთხით გვაქვს გაწეული და დაინტერესების შემთხვევაში შეგვიძლია სამუშაო შეხვედრის ფორმატში განვეხილოთ კონკრეტული პროგრამები, ანუ ამ მიმართულებით პირველ რიგში აქცენტი გვინდა და გავუკეთებინა ჯანდაცვის პროგრამებზე და შემდეგ მეორე მიმართულება ეს იქნება განათლების პროგრამები. რაც შეეხება მეორე ასპექტს, მეორე მიმართულებას, ეს არის ბიუჯეტის პერიოდული ანგარიშგების ნაწილი, რაზეც გამოითქვა კიდეც კითხვები. ამ მიმართულებით გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას ერთ შემოთავაზებაზე, რომლის წარდგენასაც ვფიქრობ ჩვენი სამეთვალყურეო საბჭოსთვის. კერძოდ, იმის გათვალისწინებით, რომ რეგლამენტში არსებული ხარვეზის გამო შეფერხდა სამეთვალყურეო საბჭოს ფორმირება და ჩვენ წინასწარი კომუნიკაციის ფარგლებში მეტნაკლებად შევეცადეთ რა უკვე გასწორდა დეკემბერში შეტანილი ცვლილების შესაბამისად.
და შესაბამისად, მოკლედ პირველადი კომუნიკაცია, რაც ჰქონდა ახალი მოწვევის პარლამენტთან, გამოითქვა უმთავრესი საკითხი, რომელზეც მივიჩნიეთ, რომ უნდა მიგვემართა ჩვენი რესურსი, ეს ეხება პერიოდული ანგარიშგების რაღაც ერთიანი სისტემის შემოღებას პარლამენტისათვის, ან შეთავაზებას. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილების მიმღები ორგანო იქნება ჩვენი სამეთვალყურეო საბჭოს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის შესაბამისად. ანუ რას გულისხმობს ჩვენს მიერ შემოთავაზებული სისტემა? ჩვენს მიერ შემოთავაზებული სისტემა გულისხმობს თითოეული კომიტეტის მიერ მისთვის იდენტიფიცირებულ პრიორიტეტულ პროგრამაზე ან ქვეპროგრამაზე საკმაოდ დეტალურ მონიტორინგს ხაზინის მიერ საბიუჯეტო კოდექსის შესაბამისად პარლამენტისათვის წარდგენილ ყოველთვიურ ანგარიშგებაზე დაფუძნებით. ანუ ამჟამად აღნიშნული სისტემა მოიცავს კომუნიკაციის პოლიტიკას საბიუჯეტო ოფისსა და კომიტეტის აპარატს შორის, მოიცავს კონკრეტული შაბლონის შევსების ინსტრუქციას და Excel-ზე დაფუძნებულ შაბლონს, რომელიც ცალკეული რისკების იდენტიფიცირების შესაძლებლობას იძლევა, თუმცა ასევე განვიხილავთ პროგრამული უზრუნველყოფის სახით, ამ საკითხზე მუშაობასაც. ანუ შიდა რესურსების გამოყენებით, რაც გვაქვს რაღაც მინიმალური პროგრამირების გამოცდილება. და მესამე ნაწილი, რომელიც არის ასევე პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის საქმიანობის ერთ-ერთი მიმართულება, ეს არის სპეციფიური ქართული კანონმდებლობისთვის, ანუ ჩვენი ანალოგი, მაგალითად აშშ-ს კონგრესის საბიუჯეტო ოფისისგან განსხვავებით, რეგლამენტის საფუძველზე ჩვენ გვევალება განმარტებითი ბარათის ფინანსური დასაბუთების შემოწმება, კერძოდ მისი რეგლამენტის მოთხოვნებთან შესაბამისობის შემოწმება და შემდეგ და მეორე ნაწილი ასევე ამავე მიმართულებას უკავშირდება რეგულირების გავლენის შეფასების ნაწილში ჩვენი როლი. ამ მიმართულებით მას შემდეგ, რაც რეფორმა განხორციელდა საბიუჯეტო ოფისში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო სწორედ ამ საკითხის მეთოდოლოგიური უზრუნველყოფა. ანუ გასული წლის, კერძოდ ზუსტად საანგარიშო პერიოდის განმავლობაში, ამ მიმართულებით ჩვენს მიერ მომზადებული ორი მეთოდოლოგია, რომელიც ეხება სარეკომენდაციო ხასიათის მეთოდოლოგია ინიციატორისათვის ფინანსური დასაბუთების მომზადების შესახებ და მეორე შიდა პოლიტიკა, რომელიც განსაზღვრავს იმ კრიტერიუმებს და პროცედურებს, რომლის საფუძველზეც პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი განახორციელებს აღნიშნულ შემოწმებას, აღნიშნული წარდგენილი იქნა ღია პარლამენტის საბჭოს ფორმატში საქართველოს პარლამენტისათვის და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ამ მიმართულებით ჯერ არ ყოფილა საჯარო განხილვები, მაგრამ რეგლამენტის სამუშაო ჯგუფის ფარგლებშიც მოგეხსენებათ არის ამ მიმართულებით გარკვეული ასპექტები გათვალისწინებული და აქვე აღნიშნავ, რომ ორივე აღნიშნული მეთოდოლოგია, რომელიც არის სარეკომენდაციო ხასიათის ინიციატორებისთვის და ასევე ჩვენი შემოწმების მეთოდოლოგია განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე. შემოწმების მეთოდოლოგიას ცოტა მეტ ყურადღებას გავამახვილებ, რამდენადაც ამ მიმართულებით იყო, გარკვეული კითხვები და სწორიც იყო. კერძოდ აღნიშნული ეფუძნება მართლმსაჯულებელი გარიგებების საერთაშორისო სტანდარტით სამომავლო ფინანსური ინფორმაციის შემოწმების შესახებ შემოთავაზებულ ჩარჩოს და ითვალისწინებს სამეტაპიან შემოწმებას, კერძოდ დაშვებების საფუძვლიანობა, კალკულაციის მიზანშეწონილობა და ის განმარტებები, რომლებიც ასახული იქნება განმარტებით ბარათში. და შემდეგი ნაწილი, რომელზეც ასევე გავამახვილებ ყურადღებას, მოგეხსენებათ ახალი მოწვევის პარლამენტის მიერაც, გამოითქვა მოსაზრებები რეგულირების გავლენის შეფასების დანერგვის მიმართულებით პარლამენტის ძალისხმევის გაძლიერების კუთხით და აღნიშნავ, რომ 2016 წლიდან პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი ცდილობდა ამ მიმართულებით გარკვეული უნარების გაძლიერებას, რათა მომზადებული ყოფილიყო იმ რეფორმისთვის, რომელიც შესაძლებელია განხორციელდეს მთავრობაში ან შემდგომ პარლამენტში. და ამ კუთხით მქონდა რაღაც ორი საპილოტო პროექტი, ამ კუთხით დიდი იყო დონორების მხარდაჭერა, კერძოდ აშშ-ს განვითარების პროგრამის კარგი მმართველობის პროექტის ფარგლებში განხორციელდა აღნიშნული საპილოტო პროექტები და გასული წლის განმავლობაში ჩვენი თანამშრომლები ჩართულები იყვნენ რამდენიმე საპილოტო პროექტში. ეს არის სამი რეგულირების გავლენის შეფასება კომიტეტის აპარატებთან ერთად, ეს იყო ადამიანის უფლებების, დარგობრივი ეკონომიკისა და ჯანდაცვის კომიტეტები და ასევე ჩართულები იყვნენ ორი გენდერული გავლენის შეფასების მიმართულებაში გენდერული თანასწორობის საბჭოსთან ერთად. ძირითადი გამოწვევა, რომელიც ჩვენი მოსაზრებით გასული წლის საქმიანობას უკავშირდება, ეს არის კომუნიკაციის ეფექტიანობის ზრდა. ჩვენ
გვინდა რომ მაქსიმალურად ეფექტიანი იყოს და სარგებლიანი ჩვენი საქმიანობა პარლამენტის თითოეული კომიტეტისთვის, სწორედ ამ მიზნით მიმდინარე წელი დავიწყეთ ამავე პროექტის, კერძოდ აშშ-ის განვითარების პროგრამის კარგი მმართველობის პროექტის მხარდაჭერით კომუნიკაციის სამოქმედო გეგმის შემუშავებაზე, სწორედ მიმდინარე დღეებში მოხდება ამ საკომუნიკაციო გეგმის უკვე დასრულება, რომელიც ასევე წარედგინება ჩვენს სამეთვალყურეო საბჭოს და სწორედ სამეთვალყურეო საბჭო მიიღებს გადაწყვეტილებას ან მოწონების ან არ მოწონების შესახებ, რეგლამენტით განსაზღვრული ინსტიტუციური ჩარჩოს შესაბამისად. ეს არის მოკლედ, რაც შეიძლებოდა რომ მომეწოდებინა ინფორმაცია ამ საკითხებზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გამოყოფილი დროისთვის. არქით, კოლეგებო, კითხვები რა გვაქვს? იმედია ესა ნინო გააკონტროლე რა, რომ გადიოდეს რა, ხო? ხო, გადის, ხო, კი ბატონო. კაი, კითხვები რა გვაქვს? ქალბატონი ხათუნა, ბატონი გია მიქელაძე. ხათუნა და შემდეგ გია. ხათუნა, გია მიქელაძე, კიდევ ვისაც გნებავთ. გისმენ ხათუნა. ეხლა უკაცრავთ. დიდი მადლობა. ქალბატონ თათია, რამდენიმე შეკითხვა მექნება და თუ შეიძლება რომ ჩაინიშნოთ. ეთით რა შესაქმე, მე გავეცანით თქვენ ანგარიშს და აქ თქვენ ანგარიში არის წარმოდგენილი ის კვლევები, რომელიც ჩაატარა საბიუჯეტო ოფისმა საანგარიშო პერიოდში და ცოტა დავიბენი და რატო დავიბენი გეტყვით ახლა. დღეს არ ვიცი თუ რამე ცვლილება განხორციელდა და გუშინ საღამოს მე ვნახე თქვენი ვებგვერდი და კვლევების ნაწილში რო შედიხარ, იქ კიდევ ესე იგი 3 ქვე განყოფილება თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ბრენჩი როგორ არის ქართულად ნაწილი და ერთ-ერთ მათგანში ბოლო კვლევა, რომელიც დევს, ეს არის სახელმწიფო დანახარჯების გავლენა ლარის რეალურ გაცვლის კურსზე და თარიღდება 2017 წლის 7 მარტით. ხოლო მეორე არის დეპოზიტების დაზღვევა, მეორე ნაწილში არის დეპოზიტების დაზღვევის სისტემა, რომელიც თარიღდება 2017 წლის 27 მარტით. გარდა ამისა, ვნახე კიდევ ესე იგი ამავე კვლევებში კვლევითი საქმიანობის გეგმის მომზადება, ანუ შიდა პოლიტიკა კვლევითი საქმიანობის წლიური გეგმის ფორმირების პროცესის სტანდარტიზების და გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად და 2015 წლის არის. ამის შემდეგი, ესე ვთქვათ, განახლება არ მომხდარა. მე ჯერ ესე იგი კვლევების ნაწილს მორჩებით, ანუ ყველა კომპონენტს გავყევით თქვენი ვებგვერდის. სადაც ავსებთ იმ კვლევას, რომელიც წარმოგვიდგინეთ აქ ანგარიში, იმიტომ რომ თქვენ ვებგვერდზე ყოველ შემთხვევაში პარლამენტის საიტზე რო შედიხარ და იქ რო საბიუჯეტო ოფისის წერია და იქ რო შეხვალ იმ ვებგვერდზე, არანაირი ეს კვლევა, რომელიც თქვენ ანგარიში არის წარმოდგენილი, განთავსებული არ არის. თუ რამე სხვა საიტია, მაშინ იქნებ ჩვენც გვითხრათ, იმიტომ რომ რამე აზრი ხო უნდა გქონდეს თქვენი პროდუქციის შექმნას, თუ ვერავინ ვერ ნახა, ას კარგავს. ეს ერთი. მეორე რაც მინდა რომ კითხოთ, შეეხება თქვენი ერთ-ერთი მაკროეკონომიკური პარამეტრები და ამაზე თქვენ ისაუბრეთ და ამაზე ცოტა მოგვიანებით თუ შეიძლება, მაგრამ ჩემთვის პირადად როგორც დეპუტატისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საბიუჯეტო ოფისის მოსაზრება და საბიუჯეტო ოფისის აზრი ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით. და მე ყველაზე მეტად ეს მაინტერესებს, ამასთან ვიტყვი რომ ესე იგი საბიუჯეტო ოფისი არ მინდა ხო ბევრი ვილაპარაკო, მაგრამ რაღაცა წვლილი საბიუჯეტო ოფისი რო არსებობს პარლამენტში, მეც ამაქვს შეტანილი და აგერ საბიუჯეტო ოფისის პირველი ხელმძღვანელი აღზეს, ხო, ასე რომ გულშემატკივრობ ამ სტრუქტურას და მინდა რომ იყოს მისი საქმიანობა ეფექტური. ჩემი შეკითხვები მხოლოდ ამ мотиваციიდან გამომდინარეა, უბრალოდ მინდა რომ ხაზი გავუსვა ამას. და მე პირადად როგორც როგორც საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის წევრს, როგორც დეპუტატს მაინტერესებს შესრულება ბიუჯეტის, თქვენი შეფასება და თქვენი ხედვა და თქვენ გიდევთ ესე იგი ბოლო ორი რაც არის, ეს არის 2017 წლის 24 მარტს იანვარ-თებერვლის შესრულებაზე თქვენი მოსაზრებები და ამის წინა არის 2017 წლის 9 მარტს იანვრის შესრულებაზე. ანუ მას მერე ბიუჯეტის შესრულებაზე მე ვერაფერი თქვენ საიტზე ვერ მოვიცი. ეს შემდეგი თემა, რომელიც მაინტერესებს და ბოლო თემა და თავს დაგანებებთ.
ვნახე თქვენ ასევე თქვენ საიტზე და ამოვიღე და წამოვიღე საქართველოს პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის 2017-2018 წლის გეგმა. მაგრამ სიმართლე გითხრათ, ვერ მივხვდი მაგალითად, ყველგან ერთი და იგივე აღნიშნა გრაფაში შესრულებულია, ყველგან ერთნაირი კვადრატია. აღარ ჩამოვთვლი, მთლიანად ეს არის. მე ხო არ უნდა ავწიჭკო, მე ხო არ ვიცი თქვენ რა გააკეთა რა არა. ეხლა დღეის მდგომარეობით ყველგან ერთნაირი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ღია ასაფწიჭკი კვადრატებია. მე მაინტერესებს პირველივე პუნქტი რომ ვნახოთ ბიუჯეტის ანალიზის მიმართულებით ყოველთვიური კვარტალური და წლიური ანგარიშები, აქ მე ესე ვთქვათ, თქვენივე ტერმინით რომ ვთქვათ, წიჭკას ვერ დავუსვამ. იმიტომ რომ არა გაქვთ გაკეთებული. და ამიტომ მაინტერესებს დანარჩენი რაცა გაქვთ აქ ჩამონათვალი, სად შეიძლება წიჭკის დასმა და სად, ანუ რა გაკეთებულა და რა არა და ბოლო. ბიუჯეტი მოგეხსენებათ, რომ საბიუჯეტო ოფისისთვის ბიუჯეტის ანალიზი არის მთავარი, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში მთავარი. და ასევე მინდა გითხრათ, მე უბრალოდ მაშინაც ვნახე და გუში მაინც გადავამოწმე, რამე სიახლე არ იყოს და არ შევწხვე, არასწორი ინფორმაცია არ მივაწოდო ან კომიტეტს, ან შეცდომით არ დაუსვა შეკითხვა თქო. ბოლო ინფორმაცია ბიუჯეტთან დაკავშირებით, რაც დევს თქვენს ვებგვერდზე, ეს არის 17 ოქტომბერი 2017 წლის, ეს იყო ბიუჯეტის პირველი წარდგენა. მას შემდეგ, როდესაც და ჩემგან არ გესწავლებათ ალბათ, რომ ჩავთვალოთ, რომ ის, რაც თქვენ გიწერიათ, არ არსებულ ბიუჯეტზეა, იმიტომ რომ ბიუჯეტმა რო წავიდა და დაბრუნდა, ისეთი ცვლილებები განიცადა, რომ არაფერი საერთოდ პირველად შემოტანილი, აგე ბატონგირო გამოგვადეკით, რომ აგზიხართ და დაგვემოწვევით, არ ქონდა. და შემდეგ წარდგენაზე და რაც თავარია საბოლოო ვერსიაზე, რომელიც 1 დეკემბერს შემოვიდა და 13 დეკემბერს მიიღო პარლამენტმა, საბიუჯეტო ოფისის ერთი სიტყვა არ არის, რაიმე ანალიზი დაკავშირებით, ერთადერთი გადავყავართ ლინკით თქვენს სატელევიზიო გამოსვლაზე TV პირველში. როდესაც მეორე და მესამე მოსმენაზე ითხოვთ, იხილეთ დეტალურად და დააჭერ, გადადის ტელელინკზე TV პირველში თქვენ გამოსვლას და ხა თუ თქვენ სატელევიზიო გამოსვლებს უნდა ვუსმინოთ იმისათვის, რომ ბიუჯეტის ანალიზის შესახებ რაღაცა ინფორმაცია გქონდეს, ეს რაღაცა ნოუ-ჰაუა ნამდვილად საბიუჯეტო ოფისის საქმიანობაში. თათ ალბათ თქვენ ესე გირჩენიათ კითხვების ხმაც მოგცეს და მე რო პასუხოთ, ხო? ნუ მეც მაინტერესებდა სულაშურის ძალიან საინტერესო კითხვები დაისვოდა, მაგრამ მე ერთი კითხვის რაკეთ დასვა ეს კითხვები, მე ვარ კიდე ერთი კითხვა. თქვენ სამოქმედო გეგმაში აღადგინეთ რა თავი რა. მე მაჟორიტარი დეპუტატი ვარ, სტატია სამტრედის მაჟორიტარი დეპუტატი, სამტრედიდან არჩეული. გია მიქელაძე დიახ. თქვენ სამოქმედო გეგმაში 1-1-1 საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის ერთეულების, ეს როგორც არის იცით, ცალკეული ეკონომიკური და ფისკალური ინდიკატორების მიმოხილვა, ეს გაქვთ მხოლოდ ესე 2016 წელი და 2017 წელი რამ შეგიშალათ ხელი, რატო არ აქვს ეს გაკეთებული 2017 წელი. ეხლა მე მაინტერესებს მე რა მდგომარეობა ჩემს იქ მუნიციპალიტეტში, რა მდგომარეობა მთლიანად ქვეყანაში. ის ეხლა 2016 წელი გასაგებია, მაგრამ 2017 წლის არ არის, ამ 2017 წელს ჩვენ ძირითადად პარლამენტმა ვიმუშავეთ და გვაინტერესებს ამ ქვეყანას ერთად რა ხდება ეს ერთი და მეორე ეს ერთი კითხვა და მეორე მაინტერესებს ეს რამდენი კაცი მუშაობს ამ ოფისში თქვენთან. ეს სამეთვალყურო საბჭო რამდენი კაცისგან შედგება, ვინ არის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე და ეფექტი აი ამ მუშაობის რაღაც არ ვიცი და მაინტერესებს კიდე თქვენ რამდენი გაქვთ თვითონ ხელფასი და სამეთვალყურო საბჭოს წევრებს თუ აქვს ხელფასი და თვითონ თანამშრომლებს დაახლოებით რა არის ეს ხელფასი რომ არ არსებობს ჯერ ხო და თქვენი ხელფასი და თანამშრომლთა ხელფასი იმიტომ რომ აი რატო არ არის ეს არ არის გაკეთებული რატო რა მოხდა ან ხელის შეცვლის მიზეზებია შეიძლება ისეთი აი გითხარით მაშინ ჩვენ რა გავაკეთებთ რო არ არის ეს ბატონო სხვა კითხვები ბატა გისმენთ ბატონო მოგესალმებით პრაქტიკულად ქალბატონო ხათუნა ყოვლის მომცველი შეკითხვები დასვა ბევრი არ დამჭა მაგრამ ერთ საკითხზე მინდოდა გამემახვილებია ყურადღება ბატა წარადგინე რა თავი უნდა ეწერება ბატა გვიჟინაძე ესე იგი დასკვნების ანალიზი უკვე გავლილი ბიუჯეტის მე ამ
გამწონს, კარგად აკეთებთ. მე ვამახვილებ ყურადღებას ქალბატონმა ხათუნამ რაც თქვა. დეპუტატებს ჭირდება, რომ როდესაც შემოდის ბიუჯეტი, აი დამუშავებული რომ ნახონ რა წერია ამ ბიუჯეტში და რა შენიშვნები შეიძლება იყოს, რომ ამაზე გაამახვილონ ყურადღება. ჩემი აზრით ამ ხრივ პრობლემა არის და ამას გამოსწორება დაჭირდება. იმიტომ რომ აი მე თვითონ მოადგილე ვარ და ეს ინფორმაცია არ მაქვს და თქვენ ყავთ მაგ ხალხი ვინც ბიუჯეტში ერკვევა და ალბათ ეს საკითხი არის ერთ-ერთი მთავარი რომ როდესაც შემოვა ბიუჯეტი ან გადამუშავებული ბიუჯეტი შემოვა რომ იმის ანალიზი იყოს და ამ ხრივ რა პრობლემა გაქვს და რატო ვერ ხერხდება. მადლობთ. გისმენთ ბატონო გაკი. გაკი ზოიძე. ქალბატონთათია პირველ ყოვლისა მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ ნაყოფიერ თანამშრომლობისთვის რაც ქონდა ჩვენ ამ ორი რიას და გიას ასე ვთქვათ განხორციელების დროს რაც ეხებოდა ნარგავპოლიტიკის ამ პროექტთა პაკეტს და ნამდვილად ჩვენ საკმაოდ დიდი ძალისხმევა და თქვენმა ოფისმა ერთობლივად გამოვიჩინეთ იმისათვის რომ პირველი მცდელობა ესეთი მეტნაკლებად სრულყოფილი ეს ალბათ უფრო გარეშე შეფასებელი რამდენად სრულყოფილი მაგრამ მეტნაკლებად სრულყოფილი პირველი მცდელობა პარლამენტის შიგნით რეგულების ზემოქმედების შეფასების თუ გენდერული ზემოქმედების შეფასების გავაკეთებინა. ხა მეც მაქვს ერთი კითხვა რაც ეხება ძალიან საინტერესო კვლევები არის ჩამოთვლილი მე როგორც პარლამენტის წევრს ნამდვილად მაინტერესებს თითოეული ამ კვლევის ნახვა და აქ წერია მოგვიანებით გამოქვეყნდება ან ხარისხის პროცედურა ხო მესმის და ხარისხის შემოწმების პროცედურა როგორ აქვს ეგ მაინტერესებს პირველი და მეორე როდის გამოქვეყნდება ამ პროცედურის გავლის მერე ეს კვლევები იმიტომ რომ მართლაც ძალიან მაინტერესებს არ მაინტერესებს საიძე იქნება სად იქნება მნიშვნელობა არა თავად როდის გვექნება ხელმისაწვდომი ეს კვლევები მადლობა ბოდიშვიხტი კიდევ ერთხელ ქალბატონთათა იცით რა შესაქმე მე რო წავიკითხე ხო თქვენი ანგარიში აქ ვნახე რომ ზუსტად ბატონ კაკის შეკითხვაზე გამახსენდა თქვენს მიერ მომზადებული ნუ ზოგადად რია მისი ხარისხი ეს არის ალბათ დღევანდელი მსოფლიოს პარლამენტებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამე და საქართველოში საკმაოდ ესეთი ახალი ხილია ხო და აქედან გამომდინარე მე რო ვნახე რომ თქვენ რიაში რაღაც მონაწილე თუნდაც რომელიმე სხვა სტრუქტურასთან ერთად მონაწილეობა გაქვთ მიღებული, გაცილებით უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი გახდა ხო ეს პროცესი, მაგრამ იცით რა თქვენსავე ანგარიში მითითებულ ესე ვთქვათ შენიშვნებში ბმულები რომელიც არის მითითებული ერთი არის პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის მისამართი და ორი არის UNDP-ის. ანუ ჩვენ ბოდიშმომს ვიხდი ამას სიზმარს ხო არ ვნახავთ რომ თქვენ რაღაცა კვლევებს აკეთებთ რომელიც UNDP-ის ვებგვერდზე აი შეხედეთ აქვე არის რა ერთი ორივე არის UNDP-ის ბოლო ორი პროექტი არის UNDP-ის ანუ ხელმისაწვდომობა პროდუქციისა ხო არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი რაღაცა ჩატარებული სამუშაოს თუ ხელი არ მიუწვდება ადამიანს და ინფორმირებული არ არის ამის შესახებ ეს ნიშნავს რომ საერთოდ ეს სამუშაო იყრება წყალში და აი ამაზეც რო გითხრათ რომან და სხვა კითხვები მეგონი არა მე მეგეთყვით დიახ გისმენთ კითხვა და მერჩი ბიუჯეტის შესრულების ყოველკვარტალურ ანგარიშზე იყო საუბარი ამაზე მინდოდა მესამე შეკითხვა მაგრამ მაშინ უფრო დავწმუნდები ასე ვთქვათ თქვენ გქონდათ თუ არა მცდელობა რომ გაგაკეთებინათ ბიუჯეტის სხვადასხვა დონეებში შემოსავლების ოპერატიული მიმოხილვა ყოველთვიური და რატო არ აკეთებთ იმიტომ რომ ეს არ არის და თანაც არ ვამბობ რომ ადვილია იმიტომ რომ ეს გიორგის ეხება როგორც დღეს სადღაც 12 საათზე გამოქვეყნდება ინფორმაცია მომარჯვებული მაქვს ეს რა ქვია ჩემი ტელეფონი და უღებ სურათს სკრინშოტს ხვალდილით ეს გაქრება და ეხლა თქვენო კითხოთ გუშინ რამდენი იყო შემოსავალი ბიუჯეტში თუ გუშინდელი მე არ მაქვს გადაღებული დღეს რომ ფინანსთა სამინისტროში დარეკოთ არ არსებობს ადამიანი რომელიც ამ სტატისტიკას გეტყვით ესე იგი მიუხედავად მიწერებისა თხოვნისა დარეკვისა ხაზინიდან გადაგამესამართებენ ერთ ადგილზე მეორე ადგილზე გიორგი რატომ
არ ინახება, არ არის ეს ინფორმაცია. არა, იმიტომ რომ გეტყვის რომ არ მაძლევენო. ხო, მაშინ აი ესეთი ესე იგი ყოველდღიური შემოსავლების ინფორმაცია, ყოველდღიური ინფორმაცია, რომელსაც ხაზინა აკეთებს, თქვენ გაქვთ თუ არა ეს? აკეთებთ თუ არა მის ანალიზს? და ჩემსავით ფინანსთა სამინისტროს ხაზინის საიტზე ტელეფონით ხომ არ უღებთ ამ ინფორმაციას, საიდან ღებულობთ ყოველდღიურ ინფორმაციას, დაუშვათ და დაგვაგვიანდა ერთი დღე და აი მაგალითად გვინდა რომ გუშინ წინდელი ინფორმაცია რამდენი იყო შემოსავლებისა. სად მოძებნით ამას? ეს მაშინ სადამ მე სხვა კითხვები არა, მე მაქვს რამდენიმე კითხვა და მეც გეტყვით. ერთი წამი. Გავუტონ თათა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანი თქვენი არსებობა და ის რეფორმა, რომელიც გატარდა, ითვალისწინებს, რომ თქვენი მუშაობის ეფექტურობა ბევრად უფრო მაღალი უნდა იყოს, ვიდრე იმ სტრუქტურის, ერთიანი სტრუქტურის არსებობა, როდესაც საბიუჯეტო კომიტეტთან არსებობდა თქვენი და ჩვენ ამ რეფორმას მივესალმებით და სწორია და კარგად არის გაკეთებული. ჩემს კოლეგებს მოგეხსენებათ, რომ ბატონ კაკის მინდა ვიმართო და ყველა კომიტეტის წევრს, რომ ჩვენ გვაქვს სტრუქტურა მუშაობის, რომ ჩვენ ვიხილავთ მთავრობის ანგარიშებს, ფინანსის სამინისტროს ანგარიშებს კვარტალურ წლში. Ყოველ კვარტალში ჩვენ გვაქვს ანგარიში მიღებული მთავრობის ფინანსის სამინისტრო გვიგზავნოს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება დასკვნები, ხო? ერთ-ერთი არის საბიუჯეტო ოფისის დასკვნა. ჩვენ ვერ მივიღეთ საბიუჯეტო ოფისის დასკვნა პირველ კვარტალთან დაკავშირებით. მაგალითად 2017 წლის ბიუჯეტის დასკვნა განვიხილეს ბიუჯეტზე და საბიუჯეტო ოფისის დასკვნა არ ქონდა. ამიტომ ჩემი კითხვა მდგომარეობს ამაში, რატომ ვერ მივიღეთ ჩვენ 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პირველი კვარტალის შესრულებასთან დაკავშირებით მიმოხილვას ანგარიში და გთხოვთ ეს განგვიმარტოთ. ეს ერთი. ეხლავე თუ შეიძლება ხო გისმენთ თქვენს. ამიტომ ახლა ჩვენ უბრალოდ ინფორმაცია გვაქვს მიღებული და ამიტომ პირველი შემთხვევა ხო ოფისთან ჩვენ ვაწყობთ ჩვენი ურთიერთობის ისა. ამიტომ მეორე კითხვა ასეთ. ჩვენ ასევე ვერ მივიღეთ ნახევარი წლის შესრულებად 6 თვის ანგარიში. ამიტომ თქოთ ასევე გაგვიმარტოთ 6 სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულება როდესაც იყო, რატო ვერ მივიღეთ 2017 წლის 6 თვის შესრულებასთან დაკავშირებით თქვენი დასკვნა, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდებოდა. ეს ერთი. მესამე საკითხი ასევე მაინტერესებს, კოლეგიალურად ასევე მთავრობამ წარმოადგინა სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულება, რომელიც ჩვენ პლენარულ განვიხილეთ კომიტეტზე და ასევე პლენარულ სხდომაზე. რომელსაც მთელი სესია უსმენს და ქუთაისშიც ქონდა განხილული. ვერც კომიტეტმა და ვერც დეპუტატებმა ვერ მიიღეს საბიუჯეტო ოფისის დასკვნა მთავრობის ანგარიშზე ბიუჯეტის შესრულების შესახებ. აი აქაც გთხოვთ თქვენ მოგცეთ განმარტება ამასთან დაკავშირებით, რატო ვერ მივიღეთ ეს საკითხიც მაინტერესებს. ასევე მაქვს ერთი საკითხი თქვენთან, იმიტომ რომ თქვენ კვლევებს აკეთებთ მაკროეკონომიკური ანალიზები თქვენთვის თქვენი არსებობს და არის ჩვენ ამას ხედავთ. რაც შეეხება ბიუჯეტს, საბიუჯეტო თემებს, ეს ჩვენთვის სიმართლე გითხრათ, აი დანაკლისია თვალსაჩინო, იმიტომ რომ აი როგორც გითხარით 2018 წლის ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით დასკვნა, როდესაც ჭირდებოდა პირველი წარდგენა თქვენი გქონდა ჩვენ და მივიღე 45 წუთით ადრე და ძალიან გულს დამაკლდა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ 45 წუთით ადრე მე დასკვნას ვერ ვკითხულობ. მეორე წარდგენაზე ბიუჯეტის მივიღე, მესამე წარდგენა როდესაც იყო თქვენგან მე ეს დასკვნა ვერ მივიღე და ასევე მჭირდება ამაზე განმარტება, რატო ვერ მივიღე თქვენგან დასკვნა. გთხოვთ ამაზეც პასუხი გაგვცეთ. ასევე ერთი საკითხი, თქვენ გაქვთ კალენდარი. ხო, თუ მე არ მეშლებს, ერთი არის მაკროეკონომიკური კალენდარი, მეორე არის საბიუჯეტო კალენდარი, რომელიც არის ვებგვერდზე. ხო, ეს კალენდარი, რომელიც ადეკვატურობას ასახავს თქვენი მიწოდებული ინფორმაცია, როგორ უნდა განთავსდეს. ეს კალენდარი საინტერესო იყო ჩვენთვის ვაკონტროლებით. ეს კალენდარი ახლა თქვენი ვებგვერდიდან არის გამქრალი, ვეღარ ვხედავთ. ხო, ბიუჯეტის ნაწილში ეს კალენდარი აღარ არსებობს. ამიტომ ვთხოვთ გაგვიმარტოთ, რატო აღარ არის კალენდარი, რატო ვერ ხედავთ ამ კალენდარს თქვენ და ჩვენ და ამიტომ ვთხოვთ ამასთან დაკავშირებით მოგცეთ განმარტება ამ თვალსაჩინო. კიდევ ერთი საკითხი.
ეხლა თქვენ ბრძანებთ, რომ აი ეს რია და რიას თემები შეთაშორის კაკიმ კარგად ახსენა ამ თვალსაზრისით და ხათუნამაც. ეხლა თქვენი ანგარიში არის მიღებული ჩვენთან 9 იანვარს. 9 იანვარს გადმოგვიგზავნეთ, ხო? ხო და აი თქვენი წერთ, რომ აი ეს თემები მომავალში გამოქვეყნდება ამ ანგარიში ხეთ. პირველი განხილვა ჩვენ გქონდა 19 თებერვალს, ხო, რომელიც გადავდებით. დღეს არის 21 თებერვალი, ხო, ახლა მე მგონი რაღაცა თითქმის 9 იანვრიდან 19 თებერვალამდე თითქმის თვე და 20 დღეა გასული და რაღაც რა პერიოდი ჭირდებოდა რომ გამოქვეყნებულიყო, მაგრამ აი ესეც საკითხი მინდა დავსვა ახლა. ჩვენმა კომიტეტმა რამოდენიმე დღის წინ აი კოლეგები დამეთანხმებენ უნიშნელოვანესი საკითხი განვიხილეთ დაგროვებითი პენსიის თემა, ხო? აი სუპერ მნიშვნელოვანია ჩემთვის და ჩვენთვის რომ კომიტეტს ჰქონდეს დასკვნა საბიუჯეტო ოფისის დაგროვებით პენსიაზე. მე არ მაქვს ეს დასკვნა. ვერ კითხულობს. ეხლა მთავრობას ერთი თვის წინ აქვს შემოტანილი. თქვენ ხო შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. თქვენ ეს არ გააკეთეთ. ეხლა ამაზე უნიშნელოვანესი საკითხი რა უნდა იყოს წლის განმავლობაში, რომ თქვენ ამაზე დასკვნა არ გააკეთეთ, ხო? თქვენს გაქვთ ხო ამაზე ეს შეიძლება. გაკეთებულია თუ გაკეთებულია, რატო არ აქვეყნებთ ამას? რატო ვერ ღებულობთ კომიტეტი? აი მე მაგალითად ამ საკითხზე თქვენი განმარტება მაინტერესებს და მინდა ამ დროს თქვენ გევალებათ ეს, ხო, რეგლამენტის 279 მუხლია თუ რაღაც მე აღარ მახსოვს, ახლა შეიძლება ჩემო კომიტეტის კოლეგებმა დამეთანხმოს, ეს საყოველთაოდ მიღწევადი უნდა იყოს, ყველასთვის უნდა იყოს ეს შესაბამისობაში და რაღაცა. ესენი ძალიან სიმართლე გითხრათ არის საკითხები, რომელიც აი ამ თვალსაზრისით გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ აი რაღაცა ესეთ რამდენად ადეკვატურია ეს საკითხები და შესაბამება რეალობას სიმართლე გითხრათ გულს ვტკენს და მინდა რომ ამ საკითხებზე თქვათ პასუხები მქონდეს და დანარჩენს მე მოგახსენებთ. და ეს არის ჩემი კითხვები ამ მიმართულებით. ესე იგი, მადლობა დიდი შეკითხვებისთვის. ვეცდები რომ ყველა შეკითხვას მეტნაკლებად ვუპასუხო. პირველი ნაწილი რამდენადაც ჩეხო ინსტიტუციური მოწყობის ასპექტებს, პირველი ვიტყვი რომ არის ჩვენთან 12 ადამიანი. 3 ადამიანი კურირებს კანონპროექტებს, ანუ ყველა კანონპროექტი, რომელიც შემოდის პარლამენტში, შემოდის ჩვენთანაც. მეორე ასევე გვაქვს ვალდებულება რომ გავიაროთ წინასწარი კონსულტაციის რეჟიმი. 3 ადამიანი კურირებს, ანუ ახლა სრულად დაკომპლექტებულები არ ვართ, ყავს მაკროეკონომიკური ანალიზის განყოფილებაში და 3 ყავს კიდე ბიუჯეტის ანალიზის განყოფილებაში. ანუ დიდი მასშტაბებიან ინსტიტუციაზე არ არის საუბარი. მეორე ნაწილი ხა რაც შეეხება ბიუჯეტის შესრულების ანგარიშგების ნაწილს. ანუ 2016 წლის დასრულების ჩათვლით, ანუ მათ შორის 2017 წლის დასაწყისამდე როგორც აღნიშნეთ, აბსოლუტურად ზუსტად ქალბატონ ხათნა, ჩვენ გვქონდა ყოველთვიური ანგარიშები. ეს ყოველთვიური ანგარიშები თავდაპირველად გვქონდა საკმაოდ ვრცელი. შემდეგ ჩვენი რამდენიმე პარტნიორი ექსპერტის მოსაზრებით მოკლედ იყო მოსაზრება რომ შესაძლებელი არ ყოფილიყო ეფექტიანი რესურსების განკარგვა ასეთი მცირე რესურსების კუთხით და ეს შემიძლია რომ ასევე განახოთ ამ ექსპერტის ოფიციალური მოსაზრებები და მესამე ნაწილი ანუ ეს სრულად გაწერილი იყო კალენდრით როგორც ბატონმა ირაკლემ აღნიშნა. ეს კალენდარი ჩვენივე მომზადებულია. წლის დასაწყისში რამდენადაც როგორც ასევე აღნიშნან სამთვალყურეო საბჭო ქმნის იმ ინსტიტუციურ ჩარჩოს, სადაც წარმოადგენს ჩვენ სამოქმედო გეგმას და ვათანხმებთ მასთან, რამდენადაც ეს შეფერხდა, ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეზღუდული რესურსები მიგვემართა სისტემური გადაწყვეტის კუთხით რაღაცა შეთავაზების ფორმირებაზე, იმიტომ რომ პირველადი კომუნიკაცია რაც შედგა, შეძლების დაგვარად ვისთან შეგვეძლო გავიარეთ ეს საკითხები, ანუ საუბარი იყო რომ მოთხოვნა იყო არა აგრეგირებულ მაჩვენებლებზე, არამედ ბევრად უფრო დეტალური მონიტორინგის შესაძლებლობაზე. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ის სისტემა, რომელიც წეგან მე ვახსენე. ამ სისტემის შესახებ დეტალური ინფორმაცია თუ დაგჭირდება, შემიძლია დღესვე მოგაწოდოთ. რაც შეეხება მიმდინარე, რამდენადაც გამოვლინდა ეს ინტერესი, რისთვისაც პირიქით მოხარული ვარ, ანუ ჩვენ მიმდინარე წლიდან სრულად დაუბრუნებთ ყოველთვიურ და კვარტალურ არსებულ ფორმატს. ვერ გავიგე, შეიძლება ბატონო. ანუ ეს ამხანით რომ ისევ არ დაუბრუნდეთ, შეიძლება ხო ბოდიშვია. დიახ. თქვენ ბრძანეთ რომ ექსპერტმა გირჩიათ რომ ესე
დაწვრილებულად ყოველთვიურ ანგარიშზე დრო და რესურსი არ დაგეხარჯათ, ხო? ნაკლები. ეს იმას ნიშნავს, რომ საერთოდ აღარ დახარჯო და არაფერი არ გაკეთო, იმიტომ რომ 2017 წლის იანვარ-თებერვლის მერე ერთი წელი გავიდა უკვე და კი ბატონო, გირჩია ვიღაცამ რომ ერთი თვის შეფასება არ გააკეთო, ეს იმას ნიშნავს, რომ საერთოდ აღარნაირი შეფასება აღარ უნდა გააკეთოთ ბიუჯეტის? არა. რომ ამიხსნათ, მე სწორად გავიგე რომ ეს თქვით, რამე სხვა ხო არ გითქვა? არა, ანუ კიდევ ერთხელ განმარტავ, ანუ მე რაც თქვი არის ის, რომ იმის გათვალისწინებით, რომ უკვე იყო გარე ექსპერტებთან კომუნიკაცია და სამთვალყურეო საბჭო არ იყო ფორმირებული, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეზღუდული რესურსი მიგვემართა იმ შეთავაზების ფორმირებაზე, რომელიც მთელი პარლამენტის მასშტაბით ერთიანად გადაჭრიდა ამ პრობლემას. ეს სისტემა, რომელსაც შეთავაზების სახით წარუდგენთ სამთვალყურეო საბჭოს. მსგავსი თული აქ არა, უკაცრავად, ანუ რამდენადაც გამოვლინდა ეს ინტერესი მიმდინარე წლიდან, როგორც გითხარით, ისევ გაგრძელდება. ამ სისტემას უაკეთებდით, ქალბატონო ხათუნა, რომელსაც ცდილობს, რომ წარუდგინოთ სამეთვალყურეო საბჭოს. იმ საბჭოს რო გეგმა უნდა სისტემა უნდა წარუდგინოთ, იმ სისტემაზე მუშაობდით, რომ მთელი პერიოდი არ ბიუჯეტის ანალიზს ვაკეთებდით და არ შემოსულისო, არ შესრულების არავისო. და სამეთვალყურეო საბჭო თუ იტყვის, რომ არ ვარდა ეს სისტემა, 2018 წელი ახალი სისტემაზე იმუშავებენ. ანუ სამეთვალყურეო საბჭოსთან დაკავშირებით გავაკეთებ, ანუ არ არის ეს ანუ გავაგრძელებ თუ შეიძლება სამეთვალყურეო საბჭო ფორმირდება საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის შესაბამისად მოიცავს უმცირესობის და უმრავლესობის წევრებს ანუ დეკემბერში განხორციელებულ ცვლილებამდე მოიცავდა 5 ადამიანს მოიცავდა უმრავლესობის და უმცირესობის წარმომადგენლებს ბატონი ირაკლი არის მისი მუდმივ მოქმედი წევრი და ასევე ხელმძღვანელობს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და დეკემბერში განხორციელდა ცვლილება რომელიც შესაძლებლობას აძლევს უმრავლესობის და უმცირესობის გარეთ არსებულ ძალებს ასევე მონაწილეობა მიიღონ სამეთვალყურეო საბჭოში მე უბრალოდ ვიტყვი რომ სამეთვალყურეო საბჭო ანუ ძალიან ქმედით ინსტრუმენტია იმიტომ რომ ბატონთათა მოდი რა სამეთვალყურეო ჩვენ დროს შეზღუდულეთ სამეთვალყურეო საბჭოზე დროს უნდა ახარჯავთ თქვენ ბევრი კითხვები გაქვთ იქ საპასუხო ამიტომ სამეთვალყურეო საბჭოს რეგლამენტშია გაწერილი ამიტომ არ გინდათ უპასუხეთ პროფესიულ კითხვებს კი ბატონო რაც შეეხება ანუ შემდეგ ნაწილს ანუ როგორც უკვე აღნიშნა ყველა ეს შენიშვნა ასახული არის ჩვენს მიმდინარე წლის სამოქმედო გეგმაში და მიმდინარე წლის პირველივე თვის შესრულებიდან ეს შესრულების ანგარიში კვლავ მოგეწოდებთ ბატონო არა მაგას არ გულისხმობ რომელიც წარედგინება სამეთვალყურეო საბჭოს თუ გნებავთ მოგაწვდით არა ჯერ სამეთვალყურეო საბჭოს ამას წარუდგენთ სისტემაზე მუშაობენ ბატონო, მაგისთვის არ ვწავლობ. ანუ 2017 წლის უკაცრავად 800 გულისხმობ? ადგილობრივებთან დაკავშირებით. 2016 წლის ანგარიში მოგეხსენებათ არის განთავსებული ვებგვერდზე 2017 წელთან დაკავშირებით ჰქონდა გარკვეული მეთოდოლოგიური ხარვეზები რაც გულისხმობდა მუნიციპალიტეტებიდან მონაცემების მოძიებას ეს შემიძლია სამუშაო შეხვედრის ფარგლებში გავიარო დეტალურად ანუ სამუშაო ვერსია განახოთ ამ ანგარიშის უბრალოდ რო იცოდეთ მაგრამ ანუ არ გამოვაქვეყნეთ იმის გათვალისწინებით რომ გარკვეული მეთოდოლოგიური ასპექტები გახდა პრობლემური მოგეხსენებათ მუნიციპალიტეტებიდან მონაცემების მოგროვების ასპექტია და აქვე აღნიშნავ რომ ადგილობრივებთან დაკავშირებით აქაც არის წერილობით ინფორმაციაში ჩვენ მოვამზადე ანუ უკვე დასრულებულია თითქმის პუბლიკაცია არა მხოლოდ ადგილობრივების სახელმწიფო ფინანსების მიმოხილვა არამედ გათანაბრებითი ტრანსფერი რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიიმართება ამ ტრანსფერის ფორმულა რაც არის გაწერილი ფინანსთა მინისტრის ბრძანებაში ამის ანალიზის გვაქვს ცალკე პუბლიკაციად ასევე კაპიტალური ტრანსფერების მართვის ანუ ამასაც ამ თემასაც იმასო უახლოეს დღეებში გამოქვეყნდება ქალბატონო ხათუნა ეს ნაწილი თავი შევიკავე იმიტომ რომ კომუნიკაციების დასრულებას ველოდებოდი იმიტომ რომ ახალი კომუნიკაციების გეგმას ასევე შემიძლია ეს დოკუმენტები რომელიც უკვე არსებობს მოგაწოდოთ თუ გნებავთ ანუ გასაჯაროებასთან დაკავშირებით არა იცით უკაცრავად ბატონო რა 1 საათი ძალიან დიდი ბოდიშია. 1 საათი გვაქვს შესვენება, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლოების კანონმდებლობა 1 წუთი ვერ დავაგვიანებ. ამ შესვენებას ვკარგავ იმაზე, რომ მოვისმინოთ თუ მნებას საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის წევს იმ შემთხვევაში მომაწოდებს. და თუ არ მნებას და მინდა რომ სახლში ღამის 3 საათზე გავხსნა პარლამენტის ვებგვერდი
და მოვიძიო რაიმე დოკუმენტაცია ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცე. თუ შეიძლება დავასრულებ რა, იმიტომ რომ ნამდვილად ისეთი რამეები მოვისმინე, რომ დღეს 2017 წლის 21 თებერვალს რა პროდუქტი გიდევთ ვებ-გვერდზე, რომელიც მე როგორც საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის წევრს შეიძლება გამომადგეს. გუშინ წინ გადიოდა დაგროვებითი პენსია, ანგარიში გვიწერიათ, რომ მოგზადებული გაქვთ ნაშრომი და კვლევა, თუ დამთავრდა კომიტეტმა თუ განიხილა. რა თმინდა თქვენი კვლევის მერე წაკითხვა? ვერავინ ვერ ვიხილეთ, იმიტომ რომ მარტო ანგარიში წერია, რომ ესეთი კვლევა არსებობს. ქავთათათია ძალიან ვიკავებდი თავ შეკითხვების დასმის დროს, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ მე როგორც ოპოზიციის წარმომადგენელს თქვენ რაღაცა ის გქონოდოთ, საერთოდ არ ვახსენებ ამ იმ თემას, რასაც ქვია კანონ პროექტებზე თქვენი დასკვნები. არ ვახსენებ ამ თემას. მაგრამ ის რომ საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის არც ერთ წევრს არანაირი შეღავათი თქვენი ბიუჯეტის არსებობიდან არ გვაქვს. რომელი პარტიის წევრიც არ უნდა იყოს, თუ ვინმე მეტყვის, რომ რამეში გამოგიყენებიათ როგორც კომიტეტის წევრს რაიმე ინფორმაცია, ამის თქვენ კომიტეტთან თანამშრომლობს ბატონო კაკი, თქვენ კაი თვალით გიყურებთ. მაგრამ ჩვენ დანარჩენება რა დავაშავეთ? თურმე არის დაგროვებითი პენსიაზე კვლევა, მაგრამ არ გვანახებენ. არ ვიცი მე რა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, მაგრამ მე ნამდვილად ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ მე არა ვარ ის დეპუტატი, რომელიც არ ვიჩიჩქნები ინფორმაციის მოპოვებაზე. საბიუჯეტო ოფისიდან მე ვერანაირ ინფორმაციას ვერ ვიღებ. ეს შემიძლია ვთქვა, ძალიან დიდ როლში უნდა წავიდე რა. კარგით, ეს ამ კარგით, სხვა კითხვებზე თათა გავაგრძელოთ რა. პასუხები მივიღო, რომ მაგიტომ ხონდა ეს რეაქცია. თუ გნებობ, რას ნიშნავს? ქავედნახატნა ზემოაღნიშნული კვლევითი პუბლიკაციები უახლოეს პერიოდში გამოქვეყნდება, ხელმისაწვდომი იქნება ჩვენს ვებ-გვერდზე. ძირითადი ასპექტი, რამაც განაპირობა ეს ფაქტი, არის ის, რომ მე დამჭირდა ხარისხის კონტროლის პროცედურების მეტად გავლა. აი ეს არის თუ გნებობთ. მე ვიღებ ამაზე სრულ პასუხისმგებლობას. საპენსიოსთან დაკავშირებითაც შემიძლია რომ გითხრათ, რატომ დაგჭირდა, ანუ მინდოდა რომ საპენსიოსთან დაკავშირებით არ გამოტოვებული იყო არც ერთი ასპექტი, შემიძლია დაინტერესებული მხარე ვინც მოდიოდა ვცდილობდით რომ მაქსიმალურად კონსულტაცია გაგვეწია, თუმცა სანამ ანგარის განვათავსებ საიტზე, მინდა რომ სრულად ვიყო ხარისხით დაკმაყოფილებული. აქვე აღნიშნავ იმ ფაქტსაც, რომ აბსოლუტურად ვიზიარებ კომიტეტის წევრების მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ოპერატიულობის ასპექტი გვაქვს გასათვალისწინებელი, ამ კუთხით ვეცდებით, რომ ჩვენი მაქსიმალური ძალისხმევა მივმართოთ და აღნიშნული საკითხი განვეხილეთ კიდეც იმის გამო, რომ ხარისხის სტანდარტი არ დავწიოთ, ამიტომ პირველადი შეფასებები უფრო მალე მივაწოდოთ კომიტეტის წევრებს იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო მაქსიმალურად ეფექტიანი. და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, კვლევითი პუბლიკაციების გასაჯაროებას, ანუ განთავსებასთან და დასრულებასთან და პარლამენტის წევრებისთვის მის წოდებასთან დაკავშირებით, რიგ შემთხვევაში, ძირითად შემთხვევაში არის ის, რომ ამ ვცდილობთ, რომ გქონდეს მაქსიმალურად მაღალი ხარისხი. ეს ხარისხი, ანუ შეფასებული არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის ექსპერტების მიერ და ვცდილობთ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ხარისხის მაღალი სტანდარტი. ამ კუთხით გვაქვს ცოტა გრძელვადიანი ან დროულობის ასპექტი. თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ 27 მარტს გაქვს ბოლო კვლევა დადებული და 21 თებერვალია წელს. გრძელვადიანი. აი, გასაგები. კარგი გასაგები. კარგი, მადლობა. სხვა გასაგები, სხვა კითხვებზე ხო პასუხები გაქვთ სხვა კითხვებზე? კიდე? თუ გინდათ კიდე რამე თათა? ანუ მოკლედ მე შევეცადე რომ პასუხი გამეცა ზემოაღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ხო არ გინდათ რამე კიდე? არა, გიორგი შენ თათა რამე ხო არა გაქვთ კიდე სხვა კითხვებზე პასუხი? ირაკლი გისმენ. ერთი შეკითხვა მაქვს აღნიშნული დისკუსიიდან და პასუხებიდან გამომდინარე დამებადა შეკითხვა. როგორ ფიქრობთ თქვენთან ხომ არ არის რესურსის სიმწირე ან რა ნაბიჯები გადადგეთ იმისთვის რომ ეს რესურსის დეფიციტი შეიფსოს ან ადამიანური ან დროითი ან რაღაც ესეთი შტაბში რომ რჩება თითქოს ან დროის მენეჯმენტი ან დელეგირების საკითხი არის ცოტა უფრო ოპერატიულად მისახედი. რამე თუ ის რესურსი რაც თვითონ ამ საბიუჯეტო ოფისში ხარჯება იყოს ხელმისაწვდომი
სხვაების ანუ ფუჭად დახარჯული არ იყოს ის ენერგია და შრომა, რომელიც თქვენს მიერ ხდება და ანუ დელეგირების საკითხში ან დროის მენეჯმენტის საკითხში ხო არ არის თქვენი აზრით რამე რეფორმა ჩასატარებელი თქვენს ორგანიზაციაში ეს ესეთ შეკითხვა გამიშთა რატომღაც ამ დისკუსიიდან გამომდინარე. აქვე, ანუ ერთ საკითხზე წაღან გამომრჩა მხედველობიდან, ეს არის ეხება რეგულირების გავლენის შეფასებას, რომელიც ბატონმა კაკემ აღნიშნა. ანუ ამ მიმართულებით გვქონდა ჩვენ გარკვეული გამოცდილება და პირველები ვიყავით რეალურად პარლამენტში, ვინც გააკეთა ეს საპილოტო პროექტები, მიუხედავად იმისა, როგორც აღნიშნა, მწირე რესურსებზე არის საუბარი. და რაც შეეხება რესურსების სიმწირეს, ამ ნაწილში იმდენად ტექნიკური სამუშაო გვაქვს, რომ მე მიმაჩნია, რომ ბუნებრივია, რომ შესაძლებელია იყოს ლაპარაკი, რომ რესურსები არის მწირი, მაგრამ ერთ მნიშვნელოვნად მინდა ვთქვა, რომ ხარისხის სტანდარტის შენარჩუნება საჭიროებს გარკვეულ დროს. რაც შეეხება ბოლო პერიოდში ან კვლევითი პუბლიკაციების დასრულების ასპექტს, ერთ რაღაცას აღნიშნა, უბრალოდ რაღაც გარკვეული კითხვები და მოსაზრებები გაჩნდა წლის დასასრულს, რამე ჩვენ ორგანიზაციულ ეფექტიანობაზე დადებითი გაზაგავლენა ნამდვილად არ მოახდინა. თუმცა კიდევ ერთხელ გამოვთქვათ სრულ, ანუ ორგანიზაციულ ეფექტიანობაზე რაღაც გარკვეული მოსაზრებები იყო. და შემდეგი ნაწილი, რაც ასევე მინდა რომ აღნიშნო, ჩვენ მიმდინარე წლის სამოქმედო გეგმაში ყველა თქვენს მიერ გამოთქმულ მოსაზრებას და შენიშვნას აბსოლუტურად გავითვალისწინებთ, გამოვთქვათ სრულდმყელსაწყობნას, მათ შორის დროულობის და ოპერატიულობის ასპექტთან დაკავშირებით და გადავდგოთ ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც აუცილებელი იქნება ჩვენსა და საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტს შორის ეფექტიანი კომუნიკაციის ჩამოსაყალიბებლად. ამ კუთხით, ანუ ის რა ფორმატი კიდე შეიძლება იყოს არამხოლოდ აღნიშნული წერილობით ინფორმაციის გაცვლის თვალსაზრისით, არამედ რაღაც სამუშაო შეხვედრების ფორმატი გარკვეულ თემებთან დაკავშირებით, ამ თემასაც კიდევ განვიხილავთ და მოვახდენთ კომუნიკაციას კომიტეტის ხელმძღვანელობასთან. წარადგინე ირაკლი თავი რა. ირაკლი ვერაია, პარლამენტის წევრი. ესე იგი, ხარისხის შენარჩუნება რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სტანდარტის დაწევას რა თქმა უნდა არ ამხარს არ დაუჭერს, უბრალოდ აქ არის ერთი საკითხი, ეს ხარისხიანი დოკუმენტი უნდა იყოს დროული. წინააღმდეგ შემთხვევაში მის არსებობას საერთოდ აზრი ეკარგება. ანუ ამ დოკუმენტის შექმნას და მასში შრომის დახარჯვას ყველანაირი აზრი ეკარგება და არც უხარისხო დოკუმენტის მოწოდება გვინდა, მაგრამ დოკუმენტი გვინდა იმისთვის არ რომ დოკუმენტი არსებობს, იმისთვის რომ რაღაც გადაწყვეტილების მიღებაში გამოვიყენო. კი ბატონო ირაკლი კიდევ ერთხელ გამოვთქვა, რომ აბსოლუტურად ვიზიარებთ აღნიშნულ მოსაზრებას, თუმცა ერთს აღნიშნავ ამ ხარისხიდან გამომდინარე ზუსტად 2017 წლის 30 სექტემბერს გამოხდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ფისკალური გამჭვირვალობის შეფასებას, რომელიც ექსპერტებმა გაიარეს სრულად ჩვენი ყველა ანგარიში, მათ შორის 2016 წლის ანგარიშები და რომლებშიც საკმაოდ პოზიტიურ კონტექსტში არის პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის კომპონენტი შეფასებული, ანუ ჩვენ გვესმის დროულობის ასპექტი განვიხილავთ იმ ყველა შესაძლო საშუალებას, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს, რომ ხარისხის არსებული სტანდარტით მოვახდინოთ თქვენი მოთხოვნების დროულად დაკმაყოფილება. და გამოვთქვათ ამ მიმართულებით სრულ მზადყოფნას კომუნიკაციის ამ ექსპერტთან დაკავშირებით, რომელიც ვახსნენეს, სწორედ აღნიშნულ საკითხებს გავდიოდით. დიდი მადლობა, მე უბრალოდ ესეთი სურვილი მექნება, რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელს შევუწყობთ და შევუწყობთ საბიუჯეტო ოფისის წარმატებას. უბრალოდ თქვენ უნდა იცოდეთ ერთი რამე, რომ საბიუჯეტო ოფისის პროდუქციის პირველი მომხმარებელი არის საბიუჯეტო კომიტეტი, სხვანაირად ვერც არ მოგედგენია. საბიუჯეტო კომიტეტი არ არის მარტო საბიუჯეტო კომიტეტი, ეს არის საფინანსო კომიტეტი. როდესაც საუბრობთ იგივე დაგროვებითი პენსიის კანონპროექტის განხილვაზე, ხო, რომელიც 3 დღის წინ განვიხილეთ. საფინანსო კომიტეტი იხილავს იმას, ხო, საბიუჯეტო კომიტეტის საბიუჯეტო კომიტეტის საფინანსო ნაწილი იხილავს. ეხლა ამ კანონპროექტზე მთავარი ერთ-ერთი წამყვანი კომიტეტი ბატონი კაკის კომიტეტთან ერთად ვართ ჩვენ. ვინ უნდა მოგცეს ამაზე დასკვნა ჩვენ? თუ არა საბიუჯეტო ოფისმა. ჩვენ ეს დასკვნა ვერ მივიღეთ. ეს არის ჩვენი მთავარი გულის ტკივილი. დასკვნა ვინ უნდა მოგცეს ამაზე რა? ბატონ კაკის მიეწოდება წამყვანი კომიტეტი. ბატონი კაკის აწვდით ამ დასკვნას, რაც ვერ გავიგე. წამყვანი კომიტეტი ის არის, გასაგებია, წამყვანი კომიტეტი ვინ უნდა ყოფილიყო, ეს ცალკე საკითხი, ამაზე არ ვჯელოთ ჩვენ ახლა, მაგრამ ვინ უნდა მოგცეს, ხო? ეხლა თქვენ ნახევარი ეს ერთი თვეზე მეტია პარლამენტს აქვს მიღებული ეს კანონპროექტი მთავრობისგან. ჩვენ არა გვაქვს.
საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტი იხილავს კანონპროექტს და საბიუჯეტო ოფისიდან ჩვენ ეს დასკვნა არ აქვს. მაშინ როდესაც თქვენი დასკვნა მიღებული გვაქვს ჩვენ 9 იანვარს და 21 თებერვალს კანონპროექტს ვიხილავთ. თქვენ ამბობთ რომ ამაზე უკვე დასკვნა გაკეთებული გაქვთ? ხო, მიმოხილვა, ხო ეს გიგივე მიმოხილვა, რა მნიშვნელობა აქვს ახლა მიმოხილვა დასკვნა? მიმოხილვა გაქვთ და გიდევთ და ჩვენ არ აგვაქვს ეს მიმოხილვა. ამ მიმოხილვას უნდა ღებულობდეს პარლამენტის ყველა წევრი. ამაშია საბიუჯეტო ოფისის გამჭვირვალეობის მთავარი არსი. თქვენ ეს არ აგაქვთ. მე ახლა კითხვას გისვამთ. მთავრობის დასკვნა, მთავრობის ანგარიშზე დასკვნა, რატო ვერ ნახა პარლამენტის ყველა წევრმა? მაინტერესებს, კითხვას ვსვამ. პასუხი სად არის? ანალოგიურია პირველი კვარტლის შესრულება 2017 წლის პირველი კვარტლის შესრულება. მეორე კვარტლის შესრულება და ასე შემდეგ. ესენი არა, ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, გულის ტკივილები ამ თვალსაჩინო, რომელზედაც ჩვენ გვინდა რომ ეს ანგარიშები გქონდეს, მივიღოთ ისევე როგორც პარლამენტის ყველა წევრმა. ამ თვალსაჩინო გვინდა რომ საბიუჯეტო ოფისის მუშაობა გაუმჯობესდეს და აქ გვინდა რომ თანამშრომლობის უფრო მაღალი ხარისხი იყოს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ. გაქვთ ამაზე პასუხები, უბრალოდ გვინდა რომ ეს გვინდა და მომესმინათ. სამწუხაროდ ეს პასუხები თქვენგან ვერ მოვისმინე მე. იქნებ ამაზე მიპასუხოთ. კიდევ ერთხელ დავადასტურებ იმას, რომ ჩვენ სრულად მოხარული ვართ კომუნიკაციის ეფექტიანობის გასაუმჯობესებლად წლიური ანგარიშთან დაკავშირებით, მე მგონი თქვენთან იქნება მოწოდებული. არა, არ მიგვიღია და ჩვენ ვერ მივიღეთ ეს და პარლამენტის გადავამოწმებ და აუცილებლად მოგაწვით ამის. არა, 2016 წლის ეს პარლამენტმა გავიარეთ 9 ივნისში, დიახ, ივნისის ანგარიში. მაგას, ანუ აუცილებლად მოგაწვით მაგას დეტალური ინფორმაციას. მაშინ როდესაც 9 თვის წინ უკვე პარლამენტმა ნახა. დიახ, არა, აუცილებლად მოგაწვით. მეგობრებო, ჩვენ კითხვები გვაქვს სხვა რამე ამ თვალსაჩინო ხო არ გვინდა რამე? არა. მე მინდა გითხრათ თქვენ რომ თქვენ უნდა იყოთ პირველი ასე ვთქვათ ოპონენტი მთავრობის და მთავრობას უნდა ეშინოდეს თქვენი დასკვნის თქვენთან ურთიერთობის ისევე როგორც საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის ვინაიდან ჩვენა ვართ ზედამხედველი მთავრობაზე ხშირ შემთხვევაში ვერ ვიღებთ ოპერატიულად ინფორმაციას ისევ ვამბობ აი ახლა უნდა ვაჩვენო გიორგის როგორ გამახსენდა და როგორ გადავიღე ფოტო იმას ხაზინის შემოსავალ ხარჯებს და მე რო გაქრება სადღაც და ბიუჯეტი როდესაც შემოვა თქვენი დასკვნა უნდა იყოს სახელმძღვანელო ჩვენთვის პოლიტიკურად ფრაქციები როგორ გააფორმებს სხვა საკითხია მაგრამ თქვენი დასკვნა შემდეგ მედიისათვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს საზოგადოებისთვის სტუდენტებისათვის ანუ ცოცხალ გავლენას უნდა ახდენდეთ ქვეყანაში აზრის ჩამოყალიბებაზე საფინანსო, საბიუჯეტო და მონეტარულ სფეროში. ჟურნალისტები უნდა დადიოდნენ და საერთოდ უნდა იყოთ, ასე ვთქვათ, ალტერნატივა და რენტგენივით უნდა აშუქებდეთ იმას, რისი დანახვის საშუალება არა აქვს ყველა დეპუტატს. ამიტომ შეიქმნა დეპუტატი, ყველა დეპუტატი ეკონომისტი არ არის. მაგრამ 4 წლის თავზე ყველა დეპუტატი უკვე მაგარი ხდება უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული საფინანსო და ყველაფერი იციან. მეორე დეპუტატი თუ არიან აქვეა ვადის დეპუტატები საკანდიდატოს იცავენ უკვე. ამიტომ და მეორე კიდე ძალიან ხო და კიდე ერთი საკითხი ძალიან ბევრი მიმართულებით გაქვთ აქცენტები აღებული. ბევრი ანალიტიკა 12 კაციანი ასე თქვა ჯგუფით ვერ გააკეთებ. ჩვენ გვინდა ოპერატიულობა. ჩვენ გვინდა სისწრაფე, ხოლო იმაში ვერ დავეთანხმები, რომ დაგვიანებით შემოსულს გავლენა არ აქვს. პირიქით, იქ უნდა იდოს საიტზე და ის უნდა განმანათლებელი უნდა იყოს სხვებისთვის და შიშის ზარის დამცემი უნდა იყოს აი ამათთვის ფინანსის სამინისტროსთვის. ამიტომ ჩვენ უნდა დავსხდეთ ერთად ან კომიტეტის ფარგლებში, ან სამეთვალყურო საბჭოს ფარგლებში და შევიმუშაოთ რაღაც ახალი კონტურები საბიუჯეტო ოფისის, ასე ვთქვათ, საბოლოო პროდუქტისა. იმიტომ რომ საბიუჯეტო ოფისის საიტზე არავინ შედის. არავინ, იმიტომ რომ თქვენი აქტიურობა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, აი ამ საიტის სიცოცხლით გაზომილი. როგორც კი რაღაცა გამოჩნდება,
აუცილებლად შედიან. ჩემ თანაშემწე ყოველთვის შედის, ანა თქვენი სტუდენტი იყო, მგონი თუ არ მახსოვს მეორესი. ხო. მე ბევრი მნახველი უნდა ყავდეთ, ბევრი მომხმარებელი უნდა ყავდეთ. ამიტომ უნდა დავგეგმოთ აი ამ ასე ვთქვათ, თქვენი პროდუქტის საბოლოო გამოსავლის ასე ვთქვათ ფორმა. ბატონო რომან, ესა არ მომიციათ თქვენთვის სიტყვა, აქ დამთავრებული ეგ საკითხი. ჩვენი ამოცანა, ეცამ, კაკი, ბატონო კაკი და ჩვენი ამოცანა არის მხოლოდ ერთი რამე რა. კაკი, ბოდიში, საბიუჯეტო ოფისის მუშაობის ხარისხის გაუმჯობესება საბიუჯეტო ნაწილში. მათ მაკროეკონომიკური ანალიზები აქვთ. კარგია, ცუდია ამ შეფასება ჩვენ არ ვაკეთებთ დღეს, ეს ჩემი ფუნქცია არ არის, ეს ფუნქცია არის სამეთვალყურეო საბჭოს და იმედია შეიკრიბება, საბჭო და იქ იქნება ამის განხილვა. საბიუჯეტო ნაწილი არის ის, რომელშიდაც მათ მუშაობა უნდა გაუმჯობესდეს როგორც ოპერატიულობა, ასევე კიდევ ერთხელ მეორე მოწოდება, ისი ფაქტები ჩვენ აქ მოვიყვანეთ. ჩვენს გჭირდება საბიუჯეტო ოფისი გჭირდება, კომიტეტს კი არა, პარლამენტს გჭირდება. დღეს არის პირველი პრეცედენტი, რომ ახლა ამ თვალსაზრისით ამ მუშაობის, ასე ვთქვათ, განხილვას ვაკეთებთ, მათ მოგვაწოდეს დროულად მასალებიც რა იანვარს უნდა წარმოედგინათ და განვიხილოთ. ამ ტრადიციის დაგეგმვას ვაპირებთ და მათთან თანამშრომლობა ჩვენს გვინდა. უთხარით რაც ჰქონდა, ასე ვთქვათ, გულის ტკივილი, ისინი იძლევიან პირობას, რომ გაუმჯობესებენ თავიანთ მუშაობას და უნდა გაუმჯობესდეს. არა მარტო თანამშრომლობა, არამედ პარლამენტს ჭირდება კარგი სტრუქტურა. ჩვენ ეს გვინდა. ეს არის მთავარი. ეს არის ამოცანა. შეიძლება ჩვენ ბიუჯეტი ვიხილოთ და საბიუჯეტო ოფისის დასკვნა არ ქონდეს. შეიძლება საბიუჯეტო კალენდარი, რომელიც მათ ჰქონდათ ვებგვერდზე და დღეს არ იძებნებოდეს. ეს ხო წარმოუდგენელი. მთავარი გამჭვირვალეობის ხარისხი უნდა იყოს მათ ამოწმებენ და ეს არ აქვს დღეს. ამიტომ გვინდა ეს დასკვნები მთავრობის ანგარიშზე და არავის არ უნდა ეშინოდეს, როგორც შეიძლება საბიუჯეტო ოფისის ვინმეს ეშინოდეს, ან საბიუჯეტო კომიტეტის დასკვნები. ჩვენ გვინდა მთავარი ციფრები. მთავრობა მიდის, თავისი გეგმები აქვს, თავისი ანგარიშები აქვს, ბიუჯეტი სრულდება 131 მილიონით მეტი მივიღეთ. 2017 წლის ბიუჯეტის შესრულება ისეთი კარგი ციფრები გვაქვს, ეხლა არავის არ ეშინია დღეს არაფრის. პირიქით, ჩვენ გვინდა უბრალოდ კარგი ხედვა, ასე უკეთესი იქნებოდა შესრულება თუ ოპტიმისტური ვარიანტი იქნებოდა, პესიმისტური თუ თქვათ კიდევ უფრო მეტი უკეთესი შესრულება. უბრალოდ ჩვენ გვინდა ჩვენი ხედვები ქონდეს, შეჯერება იქნას თანამშრომლობის უკეთესი ხარისხის და საბიუჯეტო ოფისი ქონდეს ერთ-ერთი საუკეთესო. პოსტსაბჭოთა სივრცეზე საქართველოს იყო დამერწმუნები, ბატონო რომან, თქვენ პირველი, ვინც ერთ-ერთი პირველი, ვინც საბიუჯეტო ოფისი შექმნა. პირველი, ეხლა გვინდა რომ ესა ამიტომ ჩვენი ამოცანა არის საბიუჯეტო ოფისი იქნოს უკეთესი. ეს არის დღეს დღევანდელი შეხვედრის ამოცანა. ჩვენ სხვა გადაწყვეტილებას დღეს არ ვღებულობთ, ამ ინფორმაციას ვღებულობთ მხოლოდ და მხოლოდ ცნობად. მადლობა უთხრათ ამ ადამიანებს, რომ შევაწუხეთ და ქუთაისში ჩამოვიდნენ აქა, თბილისში უნდა გაგვიხილა და გავაუმჯობესოთ მათთან თანამშრომლობის ხარისხი. დიახ. დიახ. ეს სამეთვალყურეო საბჭო. დიახ. დიახ. სამეთვალყურეო საბჭო. ალბათ და მე ვერ გეტყვით, ბატონო. არა, სამეთვალყურეო საბჭო უნდა კანონი მიღებული არის დიდი ხნისა, სამეთვალყურეო საბჭო უნდა შეკრებილიყო 2016 წლის ბოლოს. ატო შეიძლება მე ამას პასუხს ვერ მოგცემთ, მე ვარ მუდმივი წევრი როგორც კომიტეტის თავმჯდომარე. გარკვეული ცვლილებები შევიტანეთ ჩარშან წლის ბოლოს, ამ ცვლილებებმა გამოიწვია რომ გაფართოვდა შემადგენლობა და მე იმედი მაქვს შეიკრიბება. მე არა ვარ ამას პასუხისმგებელი, ვინც არის პასუხისმგებელი ის ადამიანები ამას შეკრიბებენ და ყველა ადამიანს შეიძლება შეეძლება. სამეთვალყურეო საბჭო შეიკრიბებიან და ეს არ ნიშნავს, კიდევ ერთხელ გვიმეორებთ, რომ რაიმე პრობლემა არა ყავს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე ერთი წამით, ბატონ რომან, აქედან გამომდინარე საბიუჯეტო კომიტეტს დღეს აქვს გარკვეული ფუნქცია, რომ მათგან მიიღოს ყოველ 6 თვეში ანგარიში მუშაობის. აი ეს დღეს შევასრულეთ ჩვენ. ამიტომ მათ აქვს დღეს ვალდებულება, რომ წარმოადგინონ გარკვეული ანგარიში. ამიტომ დღეს წარმოადგენენ ჩვენს მივიღეთ ეს. დღეს დავამთავროთ მეგობრებო, ამით და მადლობა უთხრათ ამ ხალხს, რომ ჩამოვიდნენ და ანგარიში მოგცეს.